გაიხარეთ. ძალიან კარგი იქნება. თუ მასწავლეთ, კატალოგსაული ჩარჩა ჩვენ ხარ დამდებოდა, ბატონი არ შეგალაკოდი და საუკეთესო ფორმები დაწერდა. ჩვენ ძანდებით. არ მინდა რომ შევცვალო კარგი ფეხი. ნახეთო გონიები და ერთად შემოვედი. ეხა ნაკვეთში უნდა დავაყარო ძევი. წინასწარ შევაგროვებ ამას კარგად მოვაშო. გამოვაშო. ბიო, everything is bio here. მაგრამ ambassador, everything is bio. ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი. ამას სოფელში, აი სოფელში, სოფლის ყველაფერი ეს და ამას ხომ ასეთი მნიშვნელობა სხვა გემარჩია რომ რავალ გაილანდა დავარტყო ახალებოდა გამრავალება ტიკეტები და ბენიერები და რავალ ჯამიერ რავალ ჯამიერ ხო მაგრამ მოგიწევთ ამ ბატხელ ჩვენ არა ჩემი ჯობია ყველი მარტო დახელოს არის